უკლეთში უკიდურესად მოუწევს სიგებელი საზოგადოებრივი ტრანსპორტის შესახებ. პროექტ სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერის მონაწილე ერეკლე ნოღაიდელი ისაუბრებს, რომელიც ახლა უკვე ჩვენთან სტუმრად არის. ერეკლე, მოგზანდი. მოგესალმებით, ერეკლე. გამარჯობა. უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არ არის პირველი სიუჟეტი ქობულეთის შესახებ. არის ბევრი სხვადასხვა პრობლემა, ერთ-ერთი მათგანის შესახებ გვესაუბრები დღეს. რატომ არის მნიშვნელოვანი აი ამ ყველაფრის შესახებ საუბარი? ქობულეთის ჟამთაღწერელი ხარ შენ ქობულეთელების ალბათ ბავშვი. რატომ გადაწყვიტე ამ პრობლემის წარმოჩენა? ალბათ იმიტომ, რომ სხვა ბევრ პრობლემასთან ერთად, როგორც მაგდამ აღნიშნა, ასევე კიდე ბევრი პრობლემაა, მაგრამ ამაზე შევაჩერეთ ყურადღება იმის გამო, რომ ვიცით, რომ აჭარაში ზაფხულობით არის საკურორტო სეზონი და შესაბამისად იმატებს ხალხის რაოდენობაც. ამით ვიცით, რომც არ იყოს საკურორტო სეზონი, ვფიქრობ, აუცილებელია და უკვე ვიტყვი, რომ თემა არის საზოგადოებრივი სატრანსპორტო სისტემა, რასთან ერთადაც გავაერთიანეთ თემა მოსაცდელების არარსებობა ერთ-ერთ ყველაზე ხალხმრავალ ქუჩაზე, რაც ალბათ წარმოუდგენელია, იმიტომ რომ დღეს ეს არ არის რაიმე ფუფუნების საგანი მოსახლეობის და მოთხოვნების. უკიდურესად მოუწესრიგებელი სატრანსპორტო სისტემა. საკმაოდ ხმამაღლა ჟღერთ ეს ყველაფერი. აი, რამდენად მოუწესრიგებელია, რომ მოუყვე მაყურებელს, ვიცი, სიუჟეტში სხვა ხატავ ყველაფერს, მაგრამ აი ეს დეტალები, რომელიც სიუჟეტში არ მოყვა, რაც შეგვიძლია შენ დაამატო. აი, უმცლად უკიდურესადაც ვერ შევაფასებთ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ანუ არის რაღაცები, რაც ნამდვილად მისასალმებელია იმ გარემოებების მიუხედავად, რაც არის რეალურად ქობულეთში. ხო, კარგი არის ის, რომ ითხოვენ ალბათ, რომ და როგორც გვითხრა ჩვენ შეპესე ქობულეთის ტრანსრეგულირების უფროსმა, ანუ აკეთებენ ხშირად, ცდილობენ, რომ ვიზუალურად ტექნიკური მხარის იქეთაც იყოს ვიზუალურად გამართული და მოწესრიგებული საზოგადოებრივი ტრანსპორტი და ხშირ შემთხვევაში ხდება ესეც, იმიტომ რომ ჩვენ საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში სიუჟეტშიც ნახავენ, რომ ვიდექით აბსოლუტურად რამდენიმე წერტილას ქალაქის, ასევე ავედით სამარშრუტო ტაქსიშიც და სიმართლე გითხრათ, ასე თუ ისე არის მოწესრიგებული მანამდე, ანუ ადრე ხშირად შეხვდებოდით იმას, რომ სიტყვაზე დახეული რაღაც, ანუ მოგლეჯილი სკამები რაღაც, ანუ მოუწესრიგებელი იყო ამ თვალსაზრისით, მაგრამ ამ შემთხვევაში რომლის მიხედვითაც აფასებენ. კი, რა თქმა უნდა, აი ბატონი მერაბიც, რომელიც არის ამ ტრანსრეგულირების დირექტორი, გვეუბნება იმას და სიუჟეტში ამბობს, რა კრიტერიუმებით ფასდება. პირველი არის ის, რომ უნდა იყოს საზოგადოებრივი ტრანსპორტი იმისთვის, რომ იდგეს გზაზე, უნდა იყოს ტექნიკურად გამართული, უნდა იყოს მოწესრიგებული ვიზუალური მხარე, როგორც სალონი, მანქანის ისევე გარეთა ნაწილი, და ასევე ექცევა ყურადღება მძღოლის ვიზუალს, უნდა იყოს მოწესრიგებული აუცილებლად, ამას გვეუბნება, და უნდა იყოს აკურატულად. ანუ რომელი ყოველდღიურად რამდენად სრულდება ეს ყველაფერი? ერთი დაკვირდებოდი. საშუალებები მოძრაობს ზირთად ქობულეთში, ანუ გასვეძახეთ ჩვენ ქო მომცებავ ტრანსპორტს, ამას აიგერეს. აი, თვითონ ქალაქში ორი ქუჩა ქობულეთში ალბათ მოგეხსენებათ, აღმაშენებლის და რუსთაველი, ანუ არის, ანუ ორივე ქუჩაზე თითო ტიპის, ანუ ეგრეთ წოდებული ყვითელი ავტობუსი დადის და არის დანარჩენი მიკროავტობუსი, ეგრეთ წოდებული მარშრუტკა რო გასაგები რო გახდეს მაყურებლისთვის, ანუ ესეთი ტიპის სულ არის 14 მიკროავტობუსი დადის ქალაქში საერთოდ, რომელიც ამ ორ ქუჩას ემსახურება, 14 მიკროავტობუსი და ორი ავტობუსი. აი, ავტობუსის საბილეთო სისტემა რა თარი გამართული, ეს მნიშვნელოვანია თუ არის საერთოდ ბილეთებით? ვიცით, რომ ბათუმში არის, მაგრამ უბრალოდ ეხა უკვე ელექტრონულ სისტემაზე გადავიდა. ბათუმის ხალხთან სულ რამდენიმე კვირის წინ ქობულეთში რა ვითარება ამ კუთხით? ამ კუთხით ქობულეთში არის ის ვითარება, რომ არ არსებობს საერთოდ საბილეთო სისტემა, ანუ ჩვეულებრივად ხელზე ფულს იღებენ მანგანის მძღოლები, და ასევე კიდე რაც არის ცუდი, არის ის, რომ აი იმასთან ერთად, რომ არ არსებობს გაჩერება, აბსოლუტურად მძღოლებსაც წარმოადგენ არაფთ იმაზე, რომ შეიძლება გაჩერებასთან გაჩერდე. იმიტომ რომ შეიძლება ნებისმიერ ადგილას ზებრაზე, არა ქმნიშნობა ზებრა, კულტურული და საჯარო დაწესებულება, აი ნებისმიერ ადგილას გიჩერებენ, სადაც არ უნდა დაგჭერდეს. მაგრამ ამ თვალსაზრისით მოგემსახურებიან კარგად ბჭყალებში, მაგრამ კი ვიცით რა მეშ ის არნიშნავს, არ ნიშნავს, რაც ინდაი გააჩერო ავტობუსში. ეხლა ჩვენ სიუჟეტს ნახავთ, მაგრამ საინტერესო რა კიდევ თუ არის თემები ქობულეთში, რომლის შესახებაც უნდა ველოდოთ შენგან სიუჟეტებს? რა თქმა უნდა, ერთობს საინტერესო ქალაქია ქობულეთი, ალბათ მაყურებელიც თუ სხვა სიუჟეტები უნახავს, ჩემი ალბათ მიხვდება იმას, რამდენად საინტერესო ქალაქია. სამას დაედი გამოხმაურებაც მოყვა შენ წინა სიუჟეტებში, შესაძლოა ველოდებით ამ სიუჟეტებში გამოხმაურებ. რა თქმა უნდა, მეც ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ადამიანები
თავის გამოცდილებიდანაც გვეტყვია რამდენად გამართულად მუშაობს თუ არა სატრანსპორტო სისტემა. Არის თემები, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი თემაა, თუნდაც იგივე არც არის გამორიცხული ის, რომ აი ამ თემებს ისე მიუბრუნდეთ, იმიტომ რომ გადავხედოთ, აი მაგალითად ჩვენ მერის ზედამხედველის, რა ქვია, ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსი გვეუბნება იმას, რომ შეიძლება, მაგრამ არ ვიცით ზუსტად კი თუ არა, შეიძლება 2018 წელს მოხდეს ის, რომ დამონტაჟდეს კონკრეტული მოსაცდელები ქალაქში, მაგრამ არ იცის 2018 წელს. გაუმართავია სრულიად საზოგადოებრივი სატრანსპორტო სისტემა, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ბევრი ხალხია, ახლაც უკვე დიდი ხანი ველოდები, მარშრუტკები ერთმანეთს ელოდებიან და რიგის მიხედვით გადიან, როცა შეიძლება, რომ ყოველ 15 წუთში ან ჩვეულებრივად ძალიან კარგი იგი არის, მძღოლები გვყავს, არ არიან უხეშები. და როარ კმაყოფილი სატრანსპორტო მარშრუტკები, იმიტომ რომ ძალიან ცხელა მარშრუტკაში და ძალიან ბევრი ხალხია და იქნება პრობლემები. მეათე წელია უკვე აქ ვისვენებ, ფიქრობ ნორმალურია. ნამდვილად უკმაყოფილო ვარდ. მოუწესრიგებელი სამარშრუტო ტაქსები, მოუწესრიგებელი თუნდაც ის ყვითელი ავტობუსები, რომ სიცხე ავტობუსში, არანაირი კონდიციონერი და არაფერი. როგორც ჩპს ქობულეთის ტრანსრეგულირების დირექტორი გვეუბნება, ამ მომენტისთვის აღმაშენებლისა და რუსთაველის ქუჩაზე 14 მიკრო და 2 ყვითელი ავტობუსი მოძრაობს. აქვე მნიშვნელოვანია საზოგადოებრივი ტრანსპორტის შემოწმების სიხშირე და კრიტერიუმები. მიკროავტობუსი გადიოდა ჩვენთან შემოწმებას. ამ შემოწმების მიხედვით მას კრიტერიუმები იყო ჩამოწერილი, იქა რა უნდა ქონოდა. კრიტერიუმები ძირითადში იყო გარე ვიზუალური შეხედულება, შიგნით სალონის მდგომარეობა როგორი იყო, ტექნიკური დათვალიერებაზე იყო გასული თუ არ იყო, ძღოლის მდგომარეობა ასევე, რომ თან მოწესრიგებული იყოს და ლასტებით და ისე შორტიკებით რომ არ იყოს მძღოლი. კონტროლის ჯგუფი ყავს კიდე შექმნილი. დღეს მაგალითად ამოწმებს რუსთაველის დასაწყისში, შემდეგ ამოწმებს სადღაც მერიასთან ტრანსპორტს, რა თვითონ მდგომარეობას. გრაფიკი ქონდა ჩვენ 15 წუთიანი შაბათკვირას, მე 10 წუთიანი ქონდა. ეხლა 5 წუთი ხანდახან თუ ისე მოითხოვს 3 წუთშიც გადის ავტობუსი თუ. ხო. კიდევ ერთი პრობლემა, რომელსაც ქობულეთის მოსახლეობა ყოველდღურად აწყდება რუსთაველის ქუჩაზე, მოსაცდელების არარსებობას უკავშირდება. რომ არ გვაქვს მოსაცდელი რუსთაველის ქუჩაზე, თუ გიქმნით ეს პრობლემას როგორც მოქალაქე? ეს არასწორი არის, რაც უნდა იყოს მოსაცდელი და გაჩერება დაიხაზა მარტო, მაგრამ შემდეგი არაფერი არ არსებობს. ეს უნდა იყოს აუცილებელი, წვიმა, ქარია, სკოლაში ბავშვი დადის, ეს აუცილებელია. აქაც არ დგას მოსაცდელი, სიცხეში ველოდები. ტრანსპორტს როდის მოვა, არ ჩანს ჯერ ისიც. კითხვით, თუ რატომ არ არსებობს ყველაზე ხალხმრავალ ქუჩაზე მოსაცდელი, ქობულეთის მერიის ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროს მიუმართეთ. წელს მუნიციპალიტეტის მერიის მიერ უკვე განხორციელებულია სამუშაოები, მოწესრიგდა და დასრულდა უკვე საგზაო ინფრასტრუქტურის სამუშაოები. ამის შემდეგ უკვე ვიწყებთ დაგეგმარებას და მუშაობას იმაზე, რომ სამომავლოდ იქნას განთავსებული რუსთაველის ქუჩაზეც მოსაცდელები. ჯერჯერობით რა ღონისძიებებიც არის გაწერილი, ამ მომენტისთვის არ არის გაწერილი, თუმცა ცვლების დროს მოხდება განხილვა. როგორც გავიგეთ, რუსთაველის ქუჩაზე მოსაცდელებს აუცილებლად დაამონტაჟებენ, თუმცა არ ვიცით ზუსტად როდის მოხდება ეს. აქვე საკითხავია, შეძლებენ თუ არა მოსაცდელების დამონტაჟებას მათთვის განკუთვნილ, მაგრამ უკვე ათვისებულ ტერიტორიებზე, რომლებზეც სატვირთო მანქანები და სანაგვეურნები ყველაზე ხშირად გვხვდება.